წავალ თუ არ წავალ. ვისაა შეკვეთილი ბენზინის მარაგი თორე კი. არ ისმის შენი. თუ რამეა სტეიჯ იქ რომ მივალთ უთხრათ და სტეიჯზე დაჯდეს ფეიჯი. ბენზინის მარაგი. რა ვიკითხე მაშინო? ნიკოლასმა შემაკვეთინა წასასვლელად და ჩავატარე მეთქი და მაგიტომ მაქვს. იმათ ჩავატარე უცებ და მერე წამოვალ. ქერა დეპარტამენტაციაში რო ვწერ უნდა დავწერო სახალხო წერევსო? მჰმ. ისა პეიჯ ვის აქვს ვიდეოფიქსაცია? მე წაიყვანე. ვიდეოფიქსაცია არ ყავს. აგერ არ ყავს ადგილზე ბაზარზე რო ეგრე. კაი, მომთხოვენ და. მერე აჩვენე აგერ ბაზარი როგორ ეგრე მაგის ის არ კაი. კაი, მაქვს. გაიწიეთ, გაიწიეთ, სროლის უფლება. გაიწიეთ! არ გახვიდეთ ეს გპ-ს არ გავაღებ. გაიწიეთ, გაიწიეთ, შეკავებული მიყვავს კაცო! წეული ვართ. ეს გპ გააღეთ კარები, წადით დროზე. არ გახვიდეთ. გაიწიეთ, გაიწიეთ, ბატონებო, გაიწიეთ, შეკავებული გვყავს, გაიწიეთ! ბატონო, გაიწიეთ. გაიწიეთ, გაიწიეთ! გამოიწიეთ. არ მოიცა. კაი, დაეტაკე, დაიკიდე, დაეტაკე. აუ რას მივაცხრილავდი აქვე? აი მეც. სიამოვნებით. ბატონო, თქვენ გაქვთ უმილის უფლება, რასაც იტყვი თქვენ საწინააღმდეგოდ იქნება გამოყენებული, თქვენ გაქვთ ერთი ზარის უფლება. თქვენ თუ არ გაქვთ სახსრები იმის, რომ ადვოკატი აიყვანოთ, სახაზინო ადვოკატს დაგინიშნავენ. უფლებებიც გაცნობელია. LSPD თქვენ მომინიშნეთ? მოიცა მოგენიშნო. აა გაჩი რაღაცა მაქვს მონიშნული, უცებ გავასწორებ. აა ეს ყოფილა, აგერ მოვნიშნე, კაი, ეგ არის. ღოიდები შეიკარეთ მაინც. იცოდე. თუ არ კი, აგერ. ჯერ პირველად ქერა იცი რა მოხდა ამ ტონი რივერაზე? ანუ ხო ის რო და მონტანა მოვიდა და მითხრა გაფრთხილება დაუწერო და უნდა დამეწერა გაფრთხილება. მერე მონტანა აფკა დადგა, მონტანასთან მივიდა, მე კაცი მეგონეო და პრობკა ყოფილხარო ოცეში და რამე არა, რპ-ში. მერე მივედი ნიკოლასთან, ნიკოლას ვუთხარი რომ მეთქი ბაზაზე მიზეზის გარეშე ის რო დათქო, გაფრთხილება უნდა დამეწერა თქო და მონტანას შეურაცხყოფა მიაყენა. სუბორდინაციის დარღვევაა. ხო, სუბორდინაცია დარღვევა მეთქი. მერე ნიკოლასმა ეხლა ამჯერად არ და ჯერ ხო შემოვიდა. აქედან წადი, აქედან წადი, აქედან წადი, აქედან. სპეცხაზზე აქვს აწერია MP დანაყოფის რა დ წერტილი MP. რა ქვია? მაგას მოვაშორებინებ. ლეიტენანტ კოლონელია. რო შემოვიდა ნიკოლასი ეუბნება რომელ დანაყოფში ხარო და არ ვიციო. ხო, ეგ ძველი აქვს და მაგიტო. არ ვიციო რომელ დანაყოფში ვარო და ადი, ხო იცი უკნე რა უნდა შეხვიდე. შროლო. მე გადმოვიყვან, მე ჩავიყვან. თქვენ გამომყევით. კარგი. იმიტომ რომ ვიდეოფიქსაცია მე მაქვს. აუ ის ღვედს რო შეუკრავ და ისინი რო არ მithქვია, გავაღებ კარებს. კი, დაიკიდე. დაიკიდე ღვედის გარეშე იყო. ეხლა თქვი. კაი. გავაღებ ავტომობილის კარებს, გადმოვიყვან ინდივიდს. ჩავკიდებ ხელს და წავიყვან ჩემი მიმართულებით. ხელბორკილები გავუხსენე უცებ. ხელბორკილები უკეთია, პროსტა გამოგულია და არ ჩანს ხოლმე. არა, ხელი დავაჭირე. წერან გაუხსნე. გამარჯობათ. გამარჯობათ, გამარჯობათ. კონკრეტული ინდივიდი შეკავებული არის მის ტერიტორიაზე შემოიჭრა და თუ შეიძლება რომ მიხედოთ. კი ბატონო, ორი წუთით დამელოდეთ ქალბატონო, ოფიცერი ჩამოვა ეხლავე და მიხედოთ. კარგით, კარგით. როდესაც გადმოიყვანთ უფლებები წავკითხეთ ამ პიროვნებას. ძალიან მოდით იქით. ნახეთ, მანქანაში უფლებებს აღარ ვიკითხავთ არაფერს რა, აქ რო ჩამოგყავს, უკვე უშუალოდ დაკავების დროს, აი იქ რო კედელთან ჩაგეკავთ და სანამ საქმეს გამომიყვანთ, უკვე უფლებებს ვახსენებთ ხოლმე, ასეთი წესი ჩამოვაყალიბეთ, ესე ესე ვთქვათ, შიდა სამზარეულოში ასე ვთქვათ. ხო და აი არ ვიცი ეხლა დაველოდები იმ ოფიცერს, რომელმაც შემოიყვანა. ქერა, უთხარი რომ 7.5 მუხლზეა დაკავებული აქ პიროვნება. არ ჭირდება ისეც ხედვა. ადვოკატს ხო არ ითხოვს პიროვნება? ადვოკატი არ შეეფარდება ხო ასე ამას? ფიზიკურად ვერ მოითხოვს ბატონო. რატო კაცო? იმიტომ რომ ცეცხლ ტერიტორიაზე იყო შემოსული და. როგორ ვერ მოითხოვს კაცო? აი შემდეგ შეგიძლიათ რომ მიხედოთ. დიახ, აი პოლიცია უკვე დაიბადა. ქალბატონ ქერა მიცანით? ვერა. აი ჯარში რო ულამაზესი პიროვნება. ლორენ ჰენესია, ქერა. ბატონო? ჯარში რო ულამაზესი პიროვნება იყო ბეზარდინ გამსვიანიძე, აი ეგ გახლავთ. აა, მაპატიეთ ვერ. აი რომ ეჩხუბებოდი სახე შეიცვალეო. აი რაღაცნაირი აჰა რომ მახსენდება უკვე ცუდად ვარ. რა ვერ მოვიდნენ, რა ვიცი. მე ავალ ჩამოვიყვან. არა, უყურე, გადაეცი ესეთი რაღაცა. ეგ იგივე დაუწერე, ოღონდ უყურე როგორ. ვართ საკნემთან და თუ შეიძლება ჩამობრძანდით თქო. აა და დაუწერო იმეს, საკნემთან ჩამობრძანდით თქო. შენ არა. გესმით ჩემი ხო? კარვექს, თუ კი ვუწერ. ამერიკას. როგორც ადვოკატმა გაიგო, 7-5 მუხლზე ყავს შეკავებული პიროვნება. ე კაი გავიგე, მაგრამ რატომ არ მესაუბრებიან? დეპარტამენტს რაც სიაში უნდა გადავცეთ ბატონო და როგორ არ ცემთ პასუხი? ბატონო, ვიტანით აქეთ თქვენ არ. მეუბნებით? როგორც ეტაჟზე იქ ვიყავი და დავამოწმე ეს პიროვნება შტატებიდან არის გასული. ანუ ეს ოფიცერი თვითონ. ანუ შეკავებული გვყავს და იქნება ყურადღება მოგვაქციოს ვინმემ. კაცო, ცვადის დანაყოფი რომ მიაქციოთ ყურადღება არ მიასე აი იქ. შეკავებული 7-5-ზე. სალამ ბატონო, სალამ. გამარჯობათ, კონკრეტული ინდივიდი დაკავებულია 7-5 მუხლით. გაჩხრეკვით არ დაგვიჩხრიკია, გადმოგიბარებ. კი ბატონო. ჩავიდეთ ხელს. კარგით, ნახვამდის დაგტოვებთ. სრულად დააშავა ამ ბატონმა რაღაც პატიოსანი სახე აქვს. შემოყვარული იყო და. პატიოსანის სახე აქვს, რას ნიშნავს? 39 რა ხდება? რავი გეტყვიან წველი არა ყველა პირადად. წუთი. პოლიციაში რო შევიარო შეიძლება? ერთი ინდივიდი რო ვნახო? ფიქსაციები მოგვეწოდეთ თუ შეიძლება რა დაარღვია. მაშინზე არ არის აქ საჭირო. დარღვევის. კი ბატონო, სტეიჯზე რო და სპეცი ხშირად. სტეიჯზე რო აი ისინი დაგისხდებიან. ნუ ერთ სიტყვით სტეიჯზე ჩააგდეთ ვიდეოფიქსაცია და გადავხედოთ. ვერ ჩააგდებენ ფიზიკურად, ჩაგდება არ ხდება. მაშინ მოიტანეთ. თქვენ უშუალოდ თქვენ ხომ მოახდინეთ დაკავება, ფიქსაცია გაქვთ ქალბატონო? რა თქმა უნდა. თუ შეიძლება ინდივიდს აღმოაჩინა, არაფერი არ აღმოაჩინა. ან რამე. ეს ადვოკატს ხო არ ითხოვს ინდივიდი? ეს ვინ არის? ქერა მიკროფონი. ეს არის აი ეწო. ჰა? პირადად თქვენ. მიკროფონი არ ჩართოთ, ერთი ამ გოგოს წაადე რა კი გაჩერდი, გაჩერდი. ჩავგებენ ხელს. ბატონო დავით, გესმით ჩემი ხმა? თუ შეიძლება რომ გამაცნოთ ეს ქალბატონი რა ადგილს იკავებს პოლიციის რიგებში? თუ შესაძლებელი. არ ვიცი ქალბატონო, მე ახლა ჩამოვფრინდი შტატებში და ეტყობა ახალი. აგერ გაეცანით მე ის. ბატონო მე ახალი არ ვარ მონარვეულობ. არ ხართ ახალი? რავი პირველად გხედავთ. ბეიჯს გაიცანი ბატონო. გავეცანი, გავეცანი. თქვენ გჭირდებათ ვიდეოფიქსაცია ბატონო? ანუ კონკრეტული ინდივიდი დადის, რავი. შეიძლება მოვახდინოთ რეაგირება. ადვოკატს ითხოვთ? აქ დატოვეთ, მივხედოთ. არა? თქვენ დაკავებულები ხართ ამ ხელა. არა, ჯობია ვუყუროთ რა და როგორ მოხდება. კარგით, მაშინ წამოდით, გადმოგვეცით ფიქსაციები შეაერთეთ კომპიუტერთან, დეტალურად განვიხილოთ რა დააშავა ადამიანმა, რა დაარღვია და კერძოდ რა დარღვევაზეა. 7-5 მუხლით ქალბატონო. ხო, გვაინტერესებს კერძოდ დარღვევის ვიდეო. კარგით, მაშინ დაბრძანდით და განახებთ. ბატონებო, სტეიჯზე არ ვარ მე და მომიწვიეთ აბა ერთმანეთს. ანუ ეს კატი არა. მაშინ თუ არ ხართ ნახვამდის. როცა იქნებით მერე მობრძანდით. აუ, რა იაზვა. თელესპედიდან. მე მახსოვს აქ მსახურობდი. წავედი, წავედი. ნახვამდის ბატონო, კარგად ბრძანდებოდეთ. პროვოკაციული საუბარი? წაბრძანდით, წაბრძანდით. მიმართე. ამას აი ერთი წუთი, აი აქ დაელოდე, როგორ არ მინდა გაუშვან. აი აქ დაველოდები. მიდი ვუყურებ. აი აქ იდექი. ერთი წამი, ხო. აი მანდ დადექი და ჩვენ ავალთ, გაიგე? შენ მანდ იდექი. თუ გაუშვეს, ატკატი გადაიღე. ისა ბოდი კამერაც ჩართე ოღონდ და ვიდეო ფიქსაციაც გადაიღე. უნდა დავწერო? არა. არა, ბოდი კამერა ჩართული გქონდეს. ჩართული მაქვს. კარგი. ბიჭო, ხო, აქედან ხო ვერ გამომეპარება, საკანში. არა, უყურე, ხო, საკანში უნდა მიიყვანო, საკანში უნდა ჩასვან. ოღონდ არ იმოძრაო, რომ აფკა ეგო. აა, ფეხი, იცი ის არის, დადის, არ აყავთ დაკავებული მე მგონი. აცადე. იმენა, ისა, იმაში უნდა ვიმუშაოთ ჩვენ. გაუშვეს. არ დაუკავებიათ. კაი, ჩაჯექი. ჩაჯექი. გაყევი, ჩვენ მეორედან დაგელოდებით. მთავარი შენობიდან ამოვალ. კაი. მიდი. გამიქცა მე მგონი, სად წაიყვანეს არ ვიცი. ეხლა ვნახავთ ყველაფერს. აი. აგე დავინახე, ხო? ერთი წამი, ეხლა აუ, ეხა მაცალეთ. ქერა გარბის, უკან ქერა. არა, დაანებე თავი. ერთი წუთი. ხა მინდა დათო. ვიდეოფიქსაციაც არის რომ გაიქცა. მე მაქვს, კი. გამარჯობათ, ბატონო, თქვენ რომ მითხრათ, გოსტრუქტურაში რას თანამდებობას იკავებთ? Hello, cats. ერთი წუთი გაჩუმდით. დიახ, უყურეთ, გვაქვთ ვიდეო კარგით. უყურეთ ბოდიშით. გვაქვს ვიდეო ფიქსაცია, სადაც კონკრეტული ინდივიდი ჩამოვიყვანეთ 7-5-ზე და რატომღაც პოლიციის თანამშრომლებმა გაუშვეს. ვინ გაუშვა? კი ბატონო, ეხლა მე არ ვბრძანდები ბატონ კირილავასთან და გადმოგცემთ დეპარტამენტში. ბატონ კირილავასთან, კარგი, ბატონ კირილავას შევეხმიანები პირადად მაშინ, კარგით. ვაიმე, გაუშვა.